ბუცონის შექმნის იდეა ერთი წლის წინ მოგვივიდა მეგობრებს, გადავწყვიტეთ მეგობრის სახელოსნოში, გავუკეთებინა რამოდენიმე ნივთი, ტესტირება წარმატებით ჩაიარა და იანვარში დავაფუძნოთ კომპანია ბუცონ ჯორჯია. თავიდან ვამზადებდით უბრალოდ შეკვეთებს ხის ყუთებს ღვინისთვის, თაროებს და ასე შემდეგ. მოგვინდა მე რა რომ გავაკეთებინა ესეთი პროდუქცია, რომელიც ადამიანებს უფრო გაუხალისებდა ყოველდღიურობას, დადებით განწყობას შეიტანდა მათ ცხოვრებაში და მათ სახლებში. მარტში ავიღეთ დიდი შეკვეთა, იმ პერიოდში მხოლოდ 3 ადამიანი მუშაობდა ბუცონში. გავაცნობიერეთ, რომ მხოლოდ 3 ამ შეკვეთას ვერ ჩავაბარებდით. მივაკითხეთ საქართველოს ბანკს, რომელიც დაგვეხმარა გაფართოებაში და დღესდღეობით ჩვენს კომპანიაში 12 ადამიანი მუშაობს. ბუცონ ჯორჯია აწარმოებს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციას, მხოლოდ ხისგან, ეკოლოგიურად სუფთა საღებავებით და სხვა დანამატებით. დღეს ჩვენი პროდუქცია საქართველოში 10-ზე მეტ მაღაზიაში იყიდება. სამომავლოდ გეგმავთ, რომ ჩვენი პროდუქცია გავიტანოთ ექსპორტზე უცხოეთში. ჩვენი გუნდი მუდმივად მუშაობს სიახლეებზე და ვცდილობთ, რომ მომხმარებელს შევთავაზოთ ახალი და განსხვავებული პროდუქცია.